Etherşi ახალი სამზადლიერმა წვიმამ ქუთაისში მოსახლეობა დააზარალა უხვი ნალექის გამო გამთენიცას მოვარდნილმა წყლის ღვარცობმა წერეთლის ქუჩაზე მოსახლეობის საცხოვრებელ ფართებში შეაღწია. დატბორილია ეზოების სახლების პირველი სართულები და დაზიანებულია საყოფაცხოვრებო ნივთები. წყლის სიმაღლე 1 მეტრამდე აღწევდა ადრილზე დილიდანვე მუშაობდნენ საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურის თანამშრომლები ქუთაისის მერიაში ზარალს ითვლიან. Medina, şemu varda çıkalı, damisel da zorgi, ben o avde çiğ o sarsayı oldu. Dili saate bir var, o kapili o. Çağ tuvalı, trop skörpli ekne bu da. Kansıka de var, amda diyor, çamu bilmez ki, ara nayı, reakçı ara. Arçetim kıyıda. Mavli en ase, gatsmin davan, rağat sarsı zamet, psiyo, çavliye. Uğma, nalekma, წერეთლის ქუჩის რამოდენიმე ოჯახის სარდაფში წყალი შევიდა, უკმანარი შედეგად შევიდა წყალი. ამ ეტაპზე მუშაობს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, რომელიც სარდაფიდან ტუმბავს წყალს. შექმნილია შესაბამისი კომისია, რომელიც ითვლის ზარალს და ადგილობრივი თვითმართველობის მიერ შესაბამისად იქნება დახმარება გაწეული აღნიშნულ ოჯახებზე.